სალამ YouTube, დაბრუნდი ახალი ვიდეოთი და დღეს გვექნება პირველი კოლაბორაცია არხზე. გაიცანით ჩვენი YouTuberi ძმა და მეგობარი ივა. დღეს მე და ივა ერთმანეთს მივცემთ. რაც ვიზად? მივცემთ დავალებებს. ა, კაი, ხა, ეგ. ჯეირან ის საშუალებით გადავწყვეთ თუ ვინ რას გააკეთებს. მე თუ მოგიგებ, მაგალითად, შენ უნდა გააკეთო უხერხული დავალება. ანალოგიურად მეც. მზად ხართ, მეგობრებო? არა. არც მე, მაგრამ უნდა დავიწყოთ. წავედით. მე მზად ვარ, მოდი, რაზეც გინდა. ჯეირანი. დამერხა. ეს არ მინდოდა, პირველი არ მინდოდა ყოფილიყავ. მე მოდი დავიწყოთ მაშინ შენი წნეხი, ხო, უკვე დროა. ოკეი, პირველი დავალება. მაკდონალდში უნდა შეხვიდე რეპი შეუკვე თუ რამე. ეგ არის ჩემი პირველი დავალება. მე რომ ნახოთ როგორ განვითარდება, ოკეი? წავედით. ნერვიულობ. ოდეს გინერვიულობ რამეზე? მე ძალიან ნერვიულობ. მე მინდა ნაყინი, ნაყინი მინდა. რომელი რომელი იქნება? მარწყვის მომეცი, მარწყვის. რამდენი? ერთი ცალი. და კიდე მინდა ჩიზბურგერიც. ჩიზბურგერიც. რამდენი? ერთი. გამხელა ჩეკი. ორი ცალი რაღაცა შეუკვეთ, გამხელა ჩეკი. მოკლედ, პირველი დავალება უკვე გააკეთა შოთიკომ, ახლა მეორე დავალების ჯერი მოუწევს, რომელიც არის რა? რა? შენ საერთოდ უნდა იცოდე. რა და უნდა მიხვიდე უცხო ადამიანებთან, ჩაეხუტო და ნაცნობივით გამოესაუბრო. აუ დამერხა, იმენ რა დაგიშავე ადამიან. ან მეორე კოლაბორაცია აღარ იქნება ჩემს ამერიკა. ჰეი, მარი, როგორ ხარ? რა შვები, ეი, სამედი ხარ? მარი, როგორ ხარ? ვაუ! მარი ხო ხარ? მარი არ ხარ, ამავე ხარ? რა შანსი არა. როგორ ხარ? მარი შეხო მარი ხარ? YouTube-ისთვის ვიღებ უბრალოდ ვიდეოს, რა პრენკის მოდი, ხო არა პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა, პოზიტიური დღე. ოკეი, ეს წნეხიც უკვე გაიარა შოთიკომ და ეხლა უკვე შემდეგი დავალების დროა. შემდეგში უნდა დადგე ქუჩაში და გამლელ ადამიანებს უნდა კითხო, მასაზის გაკეთება ხო არ უნდათ? მე თუ რა დავაშავე ღმერთო. მასაზი? მასაზი 20 ლალი პილსი ალა. დავიწყოთ. დავხსენეთ მასაჟის ცენტრი მოკლედ და ახლა ველოდებით კლიენტებს რომ მასაჟი გაუკეთოთ. მე რამდენი ცოდვისთვის ჯოჯოხეთში მოხდებ. გამარჯობა. მასაჟი ხო აგნებავთ მასაჟი? მოთ მასაჟი. გამარჯობა. მასაჟი ხო აგნებავთ მასაჟი? უფასოდ. გამარჯობა. მასაჟი ხო აგნებავთ მასაჟი? ასე უხერხულად ამას დროს არ მიგზნია თავი მეგობრებო. გამიჯერეთ, ძალიან ძნელია ყველაფერი შესრულება, ამიტომ გამოიწერეთ ახლა და დალაიქეთ ვიდეო, რომ ასეთი სიგიჟეები ვაკეთო რა. აბა მასაჟი აფად ბავშვებო, მასაჟი ხო არ გინდათ? მასაჟი. ჯობთ, მასაჟი ხო არ გნებავთ? მასაჟი. ჯობთ ბავშვებო, მასაჟი ხო არ გნებავთ? მასაჟი. მასაჟი აფად, მასაჟი, ბოლო ჯეკეუნები, ცოტა აღარ დავაკლებ, მასაჟი. ბიჭო, რაღაცა შოთიკოს ვეღარ პოულობ უკვე, მაგრამ გონი შეასრულა დავალება, ხო? მასაჟი, მასაჟი. კაი, შოთიკო უკვე ძალიან გავაწამეთ, ამიტომ მოდი ბოლოს მარტივს გავაკეთებთ რა. ანუ მარტივი დავალება რა არის? უნდა მიხვიდე უცხოსთან ისევ და წაეცეკო და აცეკო, რა თქმა უნდა, თორე ისე რამოღამია, ხო? ეგა, ადვილი ძო. ახლა რა გავა? პატარა ბოში. აი, როგორ დღეში ვარ მეგობრებო, იცი? აი, გამოიწერეთ ახლა და დალაიქეთ ვიდეო, თორე წავალა YouTube-ზე წავალა. წავალა. ხურდები მეგობრებო, მომზადე ცეკვის. ერთი თხოვნა მაქვს შენთან, რომ ეცეკო შეგიძლია? პოზიტიური. აი. აა. ჯარ, გიგარი ხარ. აუ, ერთი თხოვნა მაქვს, მეცეკვეთ რა. ცეკვიდან ეხა. მოკლედ, შვენიერი დავალებები გამოვიდა მგონი. ამ შვენიერი არა, მაგრამ რაღაც მაინც გამოვიდა რა, ანუ რაღაცები აკეთე. ხო და რავი, თუ მოეწონა ხალხს რა უნდა ქნან? რა თქმა უნდა, უნდა დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მე გემში დავით შემდეგ ვიდეომდე.